მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო კონკრეტულ პიროვნებაზე. ვნახოთ, როგორ გიგებთ. როგორ გიგებთ, როგორ უგებთ ერთმანეთს, რამდენად მისაღებია თქვენი აზრები მისთვის, რამდენად ასატანია თქვენი აზრები მისთვის, ხომ არ თამაშობს თქვენთან მიმართებაში, ვითომ გიგებთ, აი რაღაც აი ესეთი. Modit nahot șevec, ithot oșoțen taros, misi gult pe loba, ramdinat, ramdinat mosons, tkveni azrebi, homar tamashop, se sadamien, vitom zalianat, gigept, da, se șemdec, vitom zalian mosons, tkveni azrebi. Șevec, ithot. Rogor khedaut tkven ors, rogor khedaut tkven orives, nahot. Ადამიანი, რომელიც რაღაცა ინტერესებით არის თქვენს მიმართ. Ნახეთ, შეხედეთ ინტერესი. Ეს არ ვიცი რა ინტერესია, ყოველ შემთხვევაში არკანი ამოვიდა, აწერია ქვემოთ ხარბი. Რაღაცა აქვს სიხარბი ამ პიროვნებას, შეიძლება ფინანსური სიხარბი, შეიძლება რაღაცაზე უჭირავს თვალი. Მე ახლა არ ვსაუბრობ, რომ ეს არის აუცილებლად პარტნიორი, მაგალითად სასიყვარულო პარტნიორი. Შეიძლება ეს იყოს ნათესავი, შეიძლება ეს იყოს ოჯახის წევრი. Შეიძლება ეს იყოს ვინმე ადამიანი, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში ძალიან ისეთი ნიღბით და გეთამაშებათ. Ну, თამაშობს თქვენთან. Ვითომ თქვენი კეთილის მოსურნეა, თქვენი მეგობარია და ასე შემდეგ. Ვნახოთ ამ პიროვნების შემდეგი ნაბიჯები. Შემდეგი ნაბიჯები ნახოთ, აბა. Ეს არის ხუთიანის ღრუბლები. ხუთიანის ღრუბლები არის ცოტა ისეთი სიტუაცია, როცა ორი ადამიანი ერთმანეთისგან ძალიან განსხვავდება. Თქვენ ხართ სწორედ ის ორი ადამიანი, რომელიც ერთმანეთისგან ძალიან განსხვავდებით. Მას რაღაცა შურს თქვენში. Რაღაცა აინტერესებს, რაღაცა დიდი ინტერესი აქვს. Სუ გეჯიბრებათ თქვენ. Აბა, ნახოთ თქვენი თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენ ხართ გულუხვი, თქვენ ხართ ქველმოქმედი, თქვენ ხართ კეთილი მის მიმართ ძალიან. Რაღაცომღაც გეცოდებათ, რაღაცომღაც ეხმარებით, არ ვიცი რატომ. Მას არ სჭირდება დახმარება, თუმცა თავს გაჩვენებთ, რომ თითქოს სჭირდება დახმარება. Აბა, ვნახოთ ეს ადამიანი თქვენთან მიმართებაში რამდენად არის მოთამაშე თუ ვნახოთ. Ვნახოთ აბა ეს პიროვნება. Ეს პიროვნება მართლა არის ჩიხში, მართლა არის, კი. მართლა არის ჩიხში, მაგრამ თქვენ იცით, ეს არ არის თქვენი მოვალეობა, ეს არ არის თქვენი ვალდებულება, რომ ეს ადამიანი დაიხსნათ ჩიხიდან. გესმით? Არც იმდენად ახლობელი არ არის, რომ თქვენ ასეთნაირად გაწუხებთ და აი ასე იჭრება, რომ იყვნენ თქვენ ცხოვრებაში. Ნახეთ, მას აქვს პრობლემა. Და მას აქვს გამოსავალიც. Თუმცა იმდენად ტლანქია, იმდენად მოუქნელია, თუ როგორ გითხრათ, იმდენად თავს იკავებს და ეზარება აქტივობა, რომ ის ვერც კი ხედავს გამოსავალს. Და ყოველთვის სხვისგან ითხოვს, რომ ადვილად გაიტანოს თავი, სხვისგან მიიღოს დახმარება, სხვისგან მიიღოს ის, რაც თვითონ არ შეუძლია. Თქვენ დადგება დრო, რომ თქვენ გამოიღვიძებთ და შეამჩნევთ ამ ყველაფერს, ამ კონკრეტულ პიროვნებას. Და თქვენ ამოიღებთ ხმას. Ვნახოთ აბა, ეხლა შევხედოთ ჩვენ. Ეხლა შევხედოთ ჩვენ თქვენი მომავალი ამ პიროვნების გარეშე. Როგორ იქნებოდით ამ პიროვნების გარეშე? Არის თუ არა ეს პიროვნება თქვენთან მიმართებაში, ეგრეთ წოდებული ენერგეტიკული ვამპირი? Ვნახოთ. Არის თუ არა ეს პიროვნება თქვენთან მიმართებაში ენერგო ვამპირი და მის გარეშე როგორ იქნებოდით? Ნახოთ. აი, არის ეს პიროვნება თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში ენერგეტიკული ვამპირი. Პირდაპირ ტვირთი. ტვირთი, რომელსაც ვერ იშორებს ადამიანი კისრიდან. კისერზე გაწევთ ეს ადამიანი და მიმართულებებს გაძლევთ. წადი აქეთ, წადი იქით. აი, თუნდაც რომ დაგირეკავთ, რაღაცნაირად თქვენ უკვე ისე ხართ მიჩვეული, რომ იმ წუთში პასუხობთ. ჩაერთვებით ხოლმე პოლემიკაში, ჩაერთვებით ხოლმე ამათში, ჩაერთვებით რაღაც ახსნა განმარტებაში, ჩაქრთავთ ხოლმე საუბარში, ჩაქრთავთ ხოლმე საუბარში და იცით რა არის?
საუბარში ძალიან დიდი ენერგია მიდის. Ადამიანი, რომელიც სულ წუწუნებს, სულ ზუზუნებს, სულ ტირის, ესენი არიან ენერგო ვამპირები. Ასეთი ადამიანები მყისიერად უნდა მოიშოროთ თავიდან და დადგეთ შორს, დისტანცირებულად. Იმიტომ რომ მართლა სერიოზულად აბინძურებენ სხვის ენერგიებს ეს ადამიანები. Da, ძალიან სერიოზულ ენერგიებზეა საუბარი აქ. Სასიცოცხლო ენერგიებზე მონადირეები არიან ეს ხალხი. Მოდით ვნახოთ ამ პიროვნების გარეშე როგორი გრძნობთ თავს, ვნახოთ. Ამ პიროვნების გარეშე როგორი გრძნობთ თავს. Ეს უნდა გადავიდეს წარსულში აუცილებლად. Ამ პიროვნების გარეშე თქვენ მშვენივრად იგრძნობთ თავს. Მაგრამ საქმეც იმაშია, რომ ამას შეძლებთ თქვენ. Ყოველთვის კომპრომისული ბუნება. Კომპრომისზე მიდიხართ, თქვენ გიყვართ, თქვენი კრედოა, თქვენი მიზანია, თქვენი რო ეტყვიან, აი მთავარი მიმართულება ცხოვრების არის სიყვარული ადამიანებისა მოყვასისა და დათმობა, მიტევება. გესმით? Დათმობა და მიტევება. Და ამ დათმობა მიტევებით ადამიანები სარგებლობენ, შემოკარგებოდა. Შეიძლება ისეთი კოლოსალური ენერგია წაიღონ მათ თქვენგან, რომ თქვენ უკვე როცა დაუძლურებული იქნებით, როცა დაავადებით, უკვე მერე უკვე გვიანი იქნება უკან დახევა. Აბა ვნახოთ თქვენი ნაბიჯები. თქვენი ნაბიჯები. დიახ, ზოგჯერ აცნობიერებთ თქვენს მდგომარეობას. Მაგრამ მიგაჩნიათ, რომ ეს არის თქვენი ცხოვრების წესი, რომ გაჭირვებულს უპასუხოთ, გაჭირვებული დაამშვიდოთ, დააწყნაროთ და ასე შემდეგ. Მოდით ვნახოთ ჩვენ ამ პიროვნების გარეშე თქვენი წარმატება როგორ დაიძრება. Ამ პიროვნების გარეშე ისევ ამოვიდა ეს. Ამ პიროვნების გარეშე, ესე იგი, თქვენი ცხოვრება დაამშვიდება. Დაწყნარდება ფიქრებისგან, ნოსტალგიისგან, რამდენადაც კონკრეტული პიროვნებები ან პიროვნება, რომელიც სულ ვიშვიშებს და ტირის თქვენთან, სულ რაღაცა თავის პრობლემებს ეგესაუბრებათ. Თქვენ უბრალოდ აღარ გეყოლებათ ასეთი ადამიან მოწუწუნე მოზუზუნე ადამიანი და თქვენ უფრო მიხედავთ თქვენ საქმეს. Აქ ჩანხართ უფრო დამშვიდებული, უფრო დაწყნარებული. Აი ნახეთ, თქვენი შესაძლებლობები მერე უფრო გამოჩნდება. Მერე უფრო დაინახავთ თქვენ შესაძლებლობებს. Აი ნახეთ. Ეს არის ორიანის, ცეცხლის ორიანი. შესაძლებლობები. Როცა ასეთი ადამიანები გვხვდებიან ცხოვრებაში, აი მთლიანად გადავყავართ სხვა პალასაზე. Ეს ძალიან სერიოზული საკითხია, ჩემო მეგობრებო. Თუ დაუშვათ აი ეს მონაკვეთი, რა მონაკვეთიც ეს ადამიანი გელაპარაკებათ თავის ცხოვრებაზე, თავის პრობლემებზე, ეს იქნება 15 წუთი, 10 წუთი, 20 წუთი თუ ნახევარი საათი. თქვენ ეს ნახევარი საათი დაუშვათ გჭირდებოდა თქვენი გეგმების დალაგებისთვის. თქვენი რაღაცა კრეატიული იდეებისთვის. მაგრამ ეს ადამიანი და ასეთი ადამიანები გართმევენ. Და რა გამოდის, რომ თქვენ უკან იხევთ? Გამოდის ის, რომ თქვენ წარუმატებელი ადამიანების რიგში ჩადგებით. Გესმით? Ძალიან მალე. თქვენ თუ არ დააყენეთ ასეთი ადამიანები თავის ადგილზე. თქვენი შესაძლებლობები აქ ჩანს ძალიან დიდი. ძალიან დიდი თქვენი ნიჭი, თქვენი შესაძლებლობები. Აი ნახეთ, თქვენ უყარხართ სამყაროს. Თქვენ ძალიან უყარხართ სამყაროს და მინდა გითხრათ, რომ აი გადაშალეთ ლოცვების წიგნი და იქაც კი წერია, რომ ბრიყვობა და გადაჭარბებული სიკეთე ეს არის ცოდვა. Ადამიანს რისთვის მისცა ღმერთმა გონება, რომ გავაცნობიეროთ ჩვენ რა ხდება, ვისთან გვაქვს საქმე, რა უნდა იმათ ამ ადამიანს, რა უნდა ჩვენგან, ხო? ჩვენ არ უნდა მივცეთ საშუალება ამ ადამიანებს, რომ გამოგვფიტონ, ღვთისმადლი წაიღონ ჩვენგან. ღვთისმადლი რა არის? ეს არის კოსმიური ენერგია, რომელიც ჩვენ გვაძლევს ენერგიას, სასიცოცხლო ენერგიას, რომ ვლაპარაკობთ, რომ ვსუნთქავთ, რომ დაავდივართ, რომ ვზრუნავთ ჩვენ სახლობლებზე, ეს ყველაფერი არის კოსმიური ენერგია. თქვენ მოქმედებას რო ვეწევთ, ეს არის ყველაფერი კოსმიური ენერგია. თქვენ არ უნდა მისცეთ საშუალება და უფლება ასეთ ადამიანებს, რომლებიც ეგრეთ წოდებული ენერგოვამპირები არიან და სხვადასხვა სახით
გვართმევენ ენერგიებს, რომ წაიღონ თქვენგან სასიცოცხლო ენერგია. Ვნახოთ ახლა ჩვენ თქვენი წარმატებებით მოსული ბედნიერება. Აი ნახეთ, თქვენ უნდა მოიშოროთ პირველ რიგში ეს ტვირთი, ისე ამოხვედით აი აქ. Vizetați să urop, vizetați rezonir de pe ismi, de pe tuiton, razetați să urop, tvirti romeți, musașoare pe ligat. Mogret, harmonia. Samgarosan, harmoniul la tutgoma, a esarist, kveni credo. Tkvend gahat harmonia și samgarosan, dat că nu da moișalut, gadaci arbe buli, cu el mokmedeba, gadaci arbe buli, șebraleba, gadaci arbe buli, zomireba gibatonu. Zomiereba, gadasarevie, samkarosu saris, misa rebi elanairat, zomiereba, magram gadaj arbe bulubara. Aina hed se hedet. Kuinam ola perze da picte, biter tchelat, sraton, mitoro esetia de mene, bitcoin, zahalien serios vod da gazaraleben. Da picte bit, da picte bit, da, sulir, suisim șides, moi povept. Es da picte bauțile beli, eser gada pase bebe. Ცხოვრებაში, რა, როგორ, რა გაგიკეთებიათ სწორად, რა არ გაგიკეთებიათ სწორად და აუცილებელი კი არ არის ადამიანმა ცოდვა ჩაიდინოს. ცოდვა ესეც, როცა ადამიანი თავისავს აზარალებს, ესეც ცოდვაა. Ბავ ნახოთ თქვენი მომავალი ორი არკანით, ერთი, ორი. ორი არკანით თქვენი მომავალი, გადასარევი. Ორი არკანი ამოვიდა შესანიშნავი, ნახეთ. Აი აქ ჩანხართ თქვენ, ჩემო კარგო ადამიანი, რომელიც ცოტა არ იყოს მთელი ცხოვრება ისე გაგზარდათ, არ ვიცი, ოჯახში, დედამ, მამამ თუ ვინ, ვინც გაგზარდათ, რომ გეუნებოდნენ, რომ შენ ამას ვერ გააკეთებ, შენ სუსტი ნების ყოფიყა, შენ ეს არ გამოგივა, შენ არ ხარ ლიდერული ბუნების, ან დროს გადის დრო, გადის წლები, და თქვენ როიტყვენ არ დედა ყავთ გვერდით, არც მამა შეიძლება ცალკე ცხოვრობენ და უკვე დამოუკიდებლად იწყებთ ცხოვრებას და თქვენ ეს გახსენდებათ ეს სიტყვები რომ ოდესღაც თქვენიანები ამას გეუნებოდნენ და სულაც არ ყოფილიხართ თურმე ასეთი შვენივრად კარგად შეგძლიათ დამოუკიდებლად ცხოვრება მაგრამ რა არის იცით აი ეს მოყვებათ კიდევ აი ის დამთრგუნველი სიტყვები რომ შენ ამას ვერ შეძლებ, შენ იმას ვერ შეძლებ, ეს მომენტებში მოყვებათ. Და სწორედ აი ეს არის ის დათრგუნული თქვენში რაღაცა კომპლექსი, რითიც სარგებლობენ ენერგო ვამპირები ეხლა და რომლებიც სარგებლობენ თქვენი რბილი, დარბილებული ბუნებით, რომ გახვევენ თავს თავიანთ პრობლემებს და მიავთ თქვენგან ენერგიები. Ნახეთ მეორე არკანიც ამოვიდა თქვენი შემოქმედობითობა, თქვენი ნიჭი, თქვენი უნარები. Აი თქვენი თავი უნდა შეიცნოთ და ასე ვთქვათ, მიყვეთ თქვენს ნიჭს, თქვენს უნარებს და თქვენ ფორმირება მისცეთ. Სწორი გზა მისცეთ თქვენს ნიჭს. თქვენ რაღაცა შეგიძლიათ სხვაზე მეტად. ეს შეიძლება იყოს ხელოვნება, შეიძლება დაკვრა, პოეზია, წერლობა, ლოგიკა, რაღაც არის. მიყევით ამას და თქვენ ნახავთ როგორ შედეგს გამოიღებთ. Ნახეთ რამხელა აი აქ მადლი მოდის, მადლი ღვთისა. Აგრეთვე აი ნახეთ როგორი არკანები ამოვიდა, ახლა მოდით შევაჯამოთ. Და შეიკრა კიდევაც პროგრამა თქვენთვის. Აი პროგრამა თქვენთვის, ნიჭიერო ადამიანო, შემომქმედო ადამიანო, სიყვარულით სავსე, სიყვარულით აბიცი პირდაპირ ახსავსე გაქვთ გული. შეწყვიტეთ ეს უაზროთ როიტყონ უსაზღრო ქველმოქმედება, ზომიერება კი ბატონო. Და ნუ მისცემთ ადამიანებს, ზოგიერთ მოწუწუნე ადამიანებს, რომ სულ რაღაცა ხელებში გიყურებდნენ და სულ გემათხოვრებოდნენ, ასე ვთქვათ, და სულ დახმარებაში იყოთ. ზომიერების ფარგლებში კი ბატონო. მაგრამ უნდა უთხრათ მათაც, რომ თქვენს ეს წვალებით მოგივიდათ, შრომით მოგივიდათ და თვითონაც იშრომონ, თვითონაც გაინძრნენ, ერთი ადგილი გაარღიონ და მიხედონ თავიანთ თავს. აი ასე. ეს არის თქვენი პროგრამა, თქვენი მშვიდობიანი და ბედნიერი მომავლისთვის. აი ესე. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ.
გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ. Თითოეული თქვენი მოწონება უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და იქვე გავშალოთ თქვენთვის ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Am informații, tu când ne-ai găbt chile boli, dăm șvide boli, gazon astore boli, da și iară boliț. Radoma țara. Mi-a găsit ceam teloba, pe din ireba, argat opna, da, tu ești ce ne conodet, armah sol ce mi numeri, gigar na het suma vic de baholme. Hutiț hrat hra, huti șvidi șvidi, sami odhi sami, ezar ce mi numeri. Oțapistuis, vaiberistuis. Mi-a dat gisurot ceam teloba, pe din ireba, argat opna, da, tu ești ce ne conodet. Mă mogă și cu